Իրանული ռոկիս და მეტალის ფესტივალი თბილისში, ტექნიკური უნივერსიტეტის საკონცერტო დარბაზში დღეს დაუკრავენ როკს. გამოვლენ ქართული, ირანული, სომხური და აზერბაიჯანული ჯგუფები. საკუთარ შემოქმედების გამო ქვეყნიდან განდევნეს და ემიგრაციაში წლების განმავლობაში ცხოვრობდა. დღეს ის თბილისშია. Вообще да ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი მასპინძლობს პერსიული როკის ფესტივალის გახსნას, რომლის ფარგლებშიც მონაწილეობას ღებულობენ ქართველი, სომეხი, აზერბაიჯანელი და ირანელი ახალგაზრდა შემსრულებლები და ჩვენ როგორც ტოლერანტობის ხარდამჭერები ყოველთვის მხარს უჭერდით და მომავალშიც დაუჭერთ გავსითების ღონისძიებებს საქართველოში. პირველად ეს ფესტივალი 2012 წელს სომხეთში ჩატარდა, სადაც მონაწილეობას ირანული, სომხური და ქართული ჯგუფები იღებდნენ. წელს გადაწყვიტეთ საქართველოში ჩაგვედარებინა. ფესტივალის ღირსშესანიშნაობა ის არის, რომ ლოს-ანჯელესიდან სპეციალურად ამ ფესტივალის დასაყვანად ცნობილი მუსიკალური ანალიტიკოსი და პროდიუსერი მეტალ სანაზი ჩამოდის. Master of Persia არის ირანული ჯგუფი, რომელსაც პრობლემები ჰქონდა თავის ქვეყანაში თავის მუსიკის კეთების, ამიტომ ისინი წავიდნენ დატოვეს ირანი და ერთი ფესტივალი გამართეს მათ სომხეთში და ახლა საქართველოში მართავენ კიდევ ერთ ფესტივალს. ჩვენ ისინი გავიცანით და გადავწყვიტეთ რომ დაახმარებოდეთ ლოკომოტივ პრომოუშენს დიდი გამოცდილება აქვს კონცერტების და ფესტივალების ორგანიზებაში და შესაბამისად გადავწყვიტეთ რომ ხარი დაგვეჭირა